აქვს გათავისებული რომ ან განშვალდებულები ვართ პირველ რიგში საზოგადოების წინაშე არ იყო დაცული ეს ფაილი იმისგან რომ ეს მონაცემები ერთდღესაც გამქრალ არქივში მიმობნეული უფრო ძველი არქივი დავიტანეთ ერთიან არქივში მარეგულირებელი კომისიის ან ნამდვილად არ გასწრება ანუ დაახლოებით ჩვენ 60%-იანი კრება ამ სტრუქტურული დავალიანების თემას ამაზე სანდოს ისაუბრებს თუმცა ну ам შემთხვევაში максимаალურად ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან ადგილობრივ თვითმმართველობასთან და კიდევ ზოგადად მოქალაქეებთან ვიმსჯელეთ იმ ძირითად პრობლემებზე რომელიც კახეთის რეგიონში ფიქსირდება ამ კუთხით ასევე ვეცადეთ რომ დაგვესახა გადაჭრის გზები კონკრეტულად და მოვისმინეთ ძალიან ბევრი პრობლემა რომელიც მომავალში აუცილებლად უნდა გამოსწორდეს ჩვენ გეგმავთ კიდევ უფრო გააქტიურებას კახეთის რეგიონში გვექნება კიდევ უფრო ბევრი აქტივობები დავგეგმავთ ძალიან ბევრ შეხვედრებს და ეტაპობრივად ვეცდებით რომ მოვაწესებოთ ყველანაირი პრობლემები. კარგია რომ ესეთ შეხვედრები ტარდება, ის რომ ესე ტიპის ინსტიტუციებიდან გვესმის ჩვენ არსებული პრობლემების შესახებ, თუმცა აქვე უნდა ვთქვათ რომ იგივე ტიპის პრობლემებზე ჩვენც უצვით და ვიცით რა პრობლემებთან გვაქვს საქმე, თუმცა ის რაც აქ ვთქვით, ჩვენ მდგომარეობს იმაში, რომ ყველაფერთან მიმართებაში საჭირო არის ათვლის წერტილის, ასე ვთქვათ, განსაზღვრა იმ წერტილისა თუ საიდან არის განვითარება დაწყებული, ხოლო ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ასეთი ათვლის წერტილად ამ კომპანიაში მოსული ახალი მენეჯმენტი ვთვლით 2003 წლის მეორე ნახევარს, რომლის შემდეგაც ამ სააქციო საზოგადოება კახეთის ენერგო დისტრიბუციამ განიცადა საკმაოდ დიდი პროგრესი და ჩვენ ელექტროენერგიის მიწოდების ხარისხთან დაკავშირებით გვაქვს საკმაოდ დიდი წინსვლა, რაც აისახება როგორც სტატისტიკურ მონაცემებში, ასევე მომხმარებლების ასე ვთქვათ პოზიციაზე. გასაკეთებელი როგორც უკვე ვთქვით, ვიცით რომ ბევრია და 2015 წლის შემდეგ საგრძნობი იქნება კიდე უფრო პროგრესი, რაც გამოიხატება კიდე უფრო მეტ არეალში კახეთის რეგიონის ასე ვთქვათ ჩამოყალიბებულ სტანდარტებთან შესაბამის ელექტრომომარაგებასთან. რასაც ჩვენ პირველი რიგის ამოცანებს ვთქვი, პრობლემები ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს, ბევრია ასე ვთქვათ გასაკეთებელი და ბევრია კრიტიკული უბანი ის რომელიც გადაუდებელ სამუშაოებს და გადაუდებელ ჩარევას საჭიროებს, მაგრამ ისიც გასათვალისწინებელია რომ იმ შესაძლებლობების ფარგლებში რომელიც დღესდღეობით ჩვენ კომპანიას გააჩნია ჩვენ ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობების პრაქტიკულად მაქსიმუმს.